Бразилияში მეწყერის შედეგად დაყოფილთა რიცხვი 15-მდე გაიზარდა. ამის შესახებ ადგილობრივი მედია წერს, მანამდე ინფორმაცია 14 გარდაცვლილის შესახებ ვრცელდებოდა. უბედური შემთხვევა რიო-დე-ჟანეიროს შემოგარენში მოხდა. ინტენსიური წვიმების შედეგად დაძრულმა მიწის მასებმა 9 საცხოვრებელი სახლი და რამდენიმე დაწესებულება დააზიანა. სამაშველო ოპერაციის დროს ნანგრევებიდან 11 ადამიანის, მათ შორის ერთი მცირეწლოვანის ამოყვანა მოხერხდა. მაშველებთან ერთად სამძებრო სამუშაოებში მოხალისეებიც არიან ჩართულნი.